2.59 2. ფრჩხილები უნდა გავხსნათ. როგორ გავხსნათ ფრჩხილები? ვიღებთ პირველ ფრჩხილში პირველ წევრს და ვამრავლებთ მეორე ფრჩხილიდან ყველა წევრზე. ანუ მივყვეთ x ჯერ x არის x კვადრატი, x ჯერ მინუს y არის მინუს xy, x ჯერ მინუს z არის მინუს xz, მინუს y ჯერ x არის მინუს y x ან მინუს xy დავწეროთ, მინუს y ჯერ მინუს y, მინუს ჯერ მინუსი გაბლიუსდება და y კვადრატი იქნება, მინუს x ჯერ y ჯერ მინუს z, მინუს ჯერ მინუსი აქაც გაბლიუსდება და yz იქნება და დაგვრჩა z გამრავლებული ამ სამ წევრზე. Z გამრავლებული x-ზე არის პლუს xz, z გამრავლებული მინუს y-ზე ნიშანი მინუსი და yz, z გამრავლებული მინუს z-ზე ნიშანი მინუსი z კვადრატი. მოდი ჯერ კვადრატულები ამოვიწეროთ. X კვადრატი გვაქვს პლუს ნიშნით, პლუს y კვადრატი გვაქვს და მინუს z კვადრატი გვაქვს. შემდეგ გაურკეცებულები კი არა და შერეულები ვნახოთ. Xy და xy, მინუს xy და მინუს xy არის მინუს 2xy. მინუს xz და პლუს xz ერთმანეთს გააბათილებს. ანუ აღარაფერი არა გვაქვს. Xy-ები დავაჯგუფეთ და yz-ები დაგვრჩა. Yz პლუსით და yz მინუსით. ესენიც ერთმანეთს გააბათილებს. ანუ მივიღეთ x კვადრატს პლუს y კვადრატს მინუს z კვადრატს მინუს 2xy.